საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ კანონში ცვლილებები შედის. საქართველოს მთავრობის მიერ 5 სექტემბერს დამტკიცებული კანონპროექტის მიხედვით, ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნების და პრეზიდენტის მიერ დადებული ფიცის შემდეგ მისი უფლებები გარკვეულწლად შეიზღუდება და კონსტიტუციის ჩარჩოებში უფრო მეტად მოექცევა. ახალი კანონის ამოქმედების შემდეგ ერთ-ერთი ცვლილება დაზვერვის სამსახურში ეხება, რომელიც პრეზიდენტიდან პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში გადადის. ცვლილებები ეხება მთავრობის ანგარიშვალდებულებებს და გუბერნატორების დანიშნვის წესსაც. საკითხი პარლამენტმა უნდა განიხილოს და შემდეგ დაამტკიცოს. ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, მას შემდეგ რაც ახლად არჩეული პრეზიდენტი დადებს ფიცს, ამოქმედება საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომლის თანახმად ახლებურად წესრიგდება აღმასრულებელ ხელისუფლებაში უფლებამოსილებების გადანაწილება. ეს ცვლილებები სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად მოიცავს იმასაც, რომ პრეზიდენტს ექნება მხოლოდ ის უფლებამოსილებები, რომელსაც განსაზღვრავს კონსტიტუცია. აქამდე იყო ასე, რომ პრეზიდენტს ჰქონდა უფლებამოსილებები, რომელსაც განსაზღვრავს კონსტიტუცია და კანონი. შესაბამისად, რადგან კანონზე მითითება აღარ არის, პრეზიდენტს ექნება მხოლოდ ის უფლებამოსილებები, რომელსაც მას განსაზღვრავს კონსტიტუცია. მომავალი კონსტიტუციით ძირითადი, ვთქვათ, წამყვანი ძალა სახელმწიფო შტოებში ექნება მთავრობას, შესაბამისად მთავრობა ექნება უფლებამოსილი დანიშნოს. გუბერნატორები განთავისუფლოს მინისტრები და დანიშნოს ასევე მინისტრები პრეზიდენტთან შეთანხმების გარეშე და ასე შემდეგ. ამიტომ მე ზი ტექნიკური ხასიათის ცვლილებებია და აქ რაიმე არსებითი პოლიტიკური დაპირისპირება ბოლობა დებატები ამ საკითხთან დაკავშირებით არ ამგონია რომ პარლამენტში გამოიმართოს. 170 მეტი კანონპროექტი აქვს უკვე პრაქტიკულად წარმოდგენილი. იქიდან გამომდინარე, რომ ახალი კონსტიტუცია შედის ძალაში არჩევნების შემდეგ, აქედან გამომდინარე, ბევრი ცვლილებები არის განსახორციელებელი და ერთ-ერთი მათგანია ეს სამთავრობო კიდევ საკითხები, როდესაც ქვია უკვე პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებები, გუბერნატორების დანიშნვის საკითხი და სხვადასხვა თემები, რომელიც თავისთავად კონსტიტუციით უკვე პრეზიდენტს ძალიან შეზღუდული უფლებამოსილებები აქვს ამ მიმართულებით. ამიტომ ეს არის ის კანონპროექტები, რომელიც აუცილებლად უნდა განხორციელდეს და შევიდეს ცვლილება.